საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ რადიო გადაცემათა ციკლს ბილიკლიკოთ ევროპაზე. ევროკავშირი მითი თუ რეალობა? რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობა? საზოგადოების შეხედულებები ევროკავშირის შესახებ. უქმნის თუ არა საფრთხეს ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა ქართულ კულტურასა და ტრადიციულ ფასეულობებს. არის თუ არა ის მომავლისთვის ჩადებული ინვესტიცია? თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და თავსატეხი, რუსული პროპაგანდა და მისგან მომდინარე საფრთხეებთან ბრძოლა. ეს და სხვა თემები გადაცემაში ბილიკლიკოთ ევროპაზე. დათო ლიკლიკაძესთან ერთად. ყოველთვის მეორე ოთხშაბათს ტალღაზე FM 107.9 18 საათიდან. რადიო გადაცემები ემსახურება იმ არასწორი მითების გაქარწყლებას, რაც ევროკავშირის და კერძოდ ევროპული ღირებულებების შესახებ ხშირად ვრცელდება. ბილიკლიკოთ ევროპაზე. სალმები ჩვენს მაყურებლებს, ვინც live stream-ით გვადენებს თვალყურს ან შემდეგ ჩვენს ჩანაწერს მოისმენს. დიახ, როგორც გადაცემის ქუდიდან თქვენ შეიტყვეთ, ეს არის გადაცემა ვილიკლიკოთ ევროპაზე დათო ლიკლიკაძესთან ერთად, რომელსაც ვუძღვები მე, ჟურნალისტი დათო ლიკლიკაძე. აღნიშნული გადაცემების ტრანსილირება, ტირაჟირება უკვე რამდენიმე წელია თვეში ერთხელ ამ ფორმატით შესაძლებელი გახდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიო ძველი ქალაქის ერთობლივი პროექტის პარგლებში. რისაც მე დიდ მადლობას ვუხდი ამ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ გონია რომ ნამდვილად კარგ საქმეს ვაკეთებ, თოცა ვსაუბრობთ ევროპულ ღირებულებებზე, ვილიკლიკობთ ევროპაზე, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ვსაუბრობთ ევროპაზე, მეტ ადამიანს და მეტ ასე ვთქვათ მხარდაჭერს შევოვიკრიბავთ. თუმცა ეს გადაცემა აღნიშნავს იმას, რომ მაინდამაინც ერთი აზრი უნდა ქონდეს ყველას, თუ კი ჩემი სტუმრებიდან ვინმეს განსხვავებული აზრი ექნება, მე პირიქით მივესალმები ამას, უბრალოდ განსხვავებულას პატივისცემ, მაგრამ არ დავეთანხმები. მაგრამ დღევანდელ რ გადაცემაში ამ ხრივ შემიძლია შვიდათ ვიყო ისეთი ადამიანები მოვიწვიე, ვისაც ევროპული ღირებულებები არის მთავარი და ამოსავალი მათი ცხოვრების წესი და სამსახურებრივი მოვალეობაც და ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმიც და ყველაფერიც, იმიტომ რომ პატარა ქალაქში ყველა-ყველას ვიცნობთ და დღეს ძალიან გამიმართლა, რომ ყავს ძალიან კარგი რესპონდენტები. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადამიანური კაპიტალის განვითარების მენეჯერი ქაბოტო ნინო თვალთვაძე და ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის დირექტორი, ამასთანავე ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის დირექტორი ქაბოტონი ნატალი პატარიძე. ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისათვის. პირველ ყოვლისა მიესალმეთ რადიო მსმენელებს და შემდეგ გადავიდეთ საქმეზე. მოგესალმებით და პირიქით მადლობას გიხდით მოპატიჟებისთვის. ასევე მივესალმები თქვენს მსმენელებს, მაყურებლებს და მიხარია ზოგადად, რომ ევროპის შესახებ გვიწევს საუბარი კიდევ ერთხელ თქვენი გადაცემიდან და ძალიან ორგანული ალბათ, რომ ქუთაისში არის უბრალოდ ეს გადაცემა და რადიო ძველ ქალაქში, ამაზე ფაქტულადაც ვიტყვი მერე. დიდი მადლობა. მე მართლა ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით მობრძანებისათვის, იმიტომ რომ ორივე საქმიანი შემდგარი ადამიანები ხართ, ძალიან სერიოზულ სამსახურებში ძალიან სერიოზულ საქმეს აკეთებ. თუმცა ძალიან სერიოზული ეს თემაც, ვისაც ახლა ჩვენ აქ შევიკრიბეთ, იქნებ მოგვიყვეთ. ნინო, ეს წამია ჩამოვიდა პირდაპირ ევროპიდან. შეიძლება დიდი ევროპული ცივილიზაციიდან. ათენში ბრძანდებოდით. ნუ არა ამარტო, ამიტომ რომ ვიცი რომ ევროპის ყველა ქვეყანაში არა ერთხელ ხართ ნამყოფი და ვინ-ვინ თუ არა თქვენ თავის დროზე ჯერ ხელმძღვანელობდით LDI-ის დემოკრატია საქართველოს აქ რეგიონულ ოფისებს და თქვენ ძალიან ბევრი რამე გაქვთ გაკეთებული, მათ შორის ამ ქალაქშიც დემოკრატიული მშენებლობის საქმეში თქვენი ცხოვრების წესით. ერთსაც მეორესაც ნამდვილად აღმაჩემილია თქვა. ნატალი უფრო ამას სოციოლოგიაშიც აქტიუროსში, რა თქვენ უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ თავის ზოზე საჯარო სამსახურშიც ბრძანდებოდით, მაგრამ ვიცი თქვენი განწყობები ამისადმი. რატომ ევროპა, რა არის ეს და რატოა განურჯ, არავით არის სხვა, მხოლოდ ევროპა და ნუ ევროპა აქ არის გულისხმობა გეოგრაფიულად ევროპა, რა თქმა უნდა, ხვდებით რასაც ვამბობთ, ევროკავშირი და ზოგადად დასავლური ღირებულებები, რა არის თქვენთვის ეს ღირებულებები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ გადავიხდი მადლობას მოწვევისთვის. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გვაქვს პლატფორმა ამაზე სასაუბროთ და იწოთ სხვა გამოცდილების ადამიანებს, რომ გაუზიაროთ მოსახლეობას ჩვენი დამოკიდებულებები ამ მიმართულებით. სიმართლე რომ გითხრათ, ჩემი თავისთვის არ დამისვამს ეს კითხვა, ალბათ იმიტომ რომ ჩვენ ნორმად იყო აღქმული ჩემთვის ყოველთვის, რომ ასე უნდა ყოფილიყო.
arăzdros identificare va ce mi-a avut arma mihtenia, rogort sărtot schwa romelime regionis tu arăm arto geografiu regionis argulis ma pnațiva, dar obțese se aghui cam de ce am tăsro am ojachisevri Da, principiul am as zălian și auzit o chelie, o jachis șem de galbat chelie și auzit o zălian ce mă sacmian ma gamat stilebam da cariera, am ram sacmat adre momitia și heba da mușaoba europeleptan. Da, scoate și ars megobreptanat, pro ragața na te saubeptanat, când am as sau barirom, merte atit list în hut medit list în magalitat, ram de na de pro ahloblebi, unen cuentuis europelebi, da beura de prom scause, bi girebulebi, tu idreot cu at magalitat, cu ani certiloeli, mezobeli, da, amas veraz roz, veruge bulobdi, da, și izleba cartomat cu astro, cu ani ahlobelia, da, ro sartot veranair sartos vernahulob. Ai mamar da șuili, da, cer da, da, misi na cerebi, sagma odi se tim soplio și popularulia, ro sinam dulenșio, eso meciun vete sau gonidan mogu ahu eșcer kideo, es rusuli veliu, arari eșcu eni veli, do meciun vete sau Marto Cristes da bate bine, roda un tabi da un bot concurs civilizația. Vom vedea pentru Europa civilizația. Te-ai cunoscut sau gune bicișorul? Te-ai cunoscut? Esueli a bicișorit raiigo. Da, Europa le ojaș. Da, Bizantia asta nu e. Mă stau nu gavi. Sul cavșeș. Anos. Esueli o. Da, guri guri. Da, să ajute cavșeși semitio. Xoda, mesa. Nu ați fost la cei neprali tarari o magram o arari organul. La tferșe vituiset. Agar mă guri da. Iți scoare o bătii. Arana irat. Anu istoriu cultural zeglevsat tu șehedă o magalitate. Anu vizual urătrasat șehedă. Ხო, ანუ ქცევას თუ დააკვირდები დამოკიდებულებებს, არა გვაქვს საერთო. Მოდი შეფასებას არ გავაკეთებ ხარ რა არის კარგი და ცუდი უბრალოდ ვამბობ ხო თუ გინდა გავაკეთოთ კაცო ნამდვილად ვიცი რომ კარგი როა იკეთებდა და ხო უფრო მეტი საერთო გვაქვს და მაგალითად უყვებოდი რომ ჩემი ხემძღონელი გახდათ იტალიელი ქალბატონი რომელსაც ყავს წავდა სამი შვილი ყავს სამი შვილი და მეც სამი შვილი მყავს და პირველად მივედი ძალიან დარწმუნებული და ვეუბნები რომ ჩემი მაზლის ქორწილია და ნუ რაღაცა შეგულება უნდა ავიღო და ესა და ამ ჩვენი სტერეოტიპებიდან გამომდინარე ყველას ჰქონდა ეს განცდა რომ ეხა როგორ გაგანთავისუფლებს რაღაცა ესა და რას ლაპარაკობო იქვე მომცა ეს შეგულებაც და ყველანაირად შემიწყო ხელი და ანუ მისთვის აბსოლუტურად გასაგები იყო რა თქმა უნდა ოჯახის თემა რა მინდოდა მაგას სულ ვამბობ რა და ანუ შეიძლება აპელირებენ მაგაზე რომ ევროპაში არიციან ოჯახი არიციან რას ამბობთ არიციან გაცნობათ America s-a întors, ochiul zece dăpuzne bolii, chiar și America, știi? Ochiul zece dăpuzne bolii, Europa s-a luat, dar cum tăcă lui zgulis, cum tăcă Canada s-a dat, Israel s-a dat, Turcia s-a dat, mai jos, n-am dulat, rugur democratul cu Canada. X s-a întors, ochiul zece dăpuzne bolii, teli cu Canada. Ma Germania și, maș, general Portugalia și Italia. Quelgan tradițiul, memgoni, ce n-ar avea tradițiul, englezii mi-au spus, de Europa ro tradițiul, de ochiul zece, ce n-ar avea, n-am dulat ar avea, tu pro tradițiul, cu Ilia. Tavsui trăiește nemțuilat. Da, ert, pat aram moment sui trăiește, albat America leptan urtierta băși romelici cora. Gat snairat, ce am tuis, aștepti ha ha scam copi, nici nu lovani. Maguiția, rat perioadi, Moscovici scovre ba, atunci dați ane vista să trăiește, zălian madlieri var, ce mi-o jachistru, bengani. Zălian tot ai o iseti o jachebi, minț da brunda în perioadi. Să cartoloși da cutaiși, atunci da tămeci, tot tămeci, ce nu gândau brundit. Mașin rotsa. Și a fost loc de cuțit, am dat ce m-au jachma gadat cu taro, nu ar ce nu da gauzili gavit cartole, bi acum da cuțit, da, beura duproc arg gare muze, social urscul, smob cu tuar, da, ce am văzut, da, că ta, isem zaret maxos, roscola și roscol, accent secundă, sugar tule. Da, oalt uisc tchoven rom, u accent otila parako, mi tom rom, mi tule baro, tu ara la parako. Sirtsui la titule, da. Da, a cat vaccin odne. Ei, sari, sta. A cat rusul, ați. Ize vidan urebit, sa moment. Tino cartuel de vaccin odne, a cat. Da, e. Ați arari Europa și America. America și. Visa și Avelos. Vărcea suli, oriata, stau cu smetzals. Zalian didi conferenția i-a fost, atât sama si Adamian i-a fost, atât cam un diodida. Rodavam tavrezi, tu gama sluta, ești peri da sluta, da gama uedi, da ertertii americeli, zan magali tam de obispiri, momia hloda, da mihtis body shops, didihnis gama obașiro, ragața unda githra, da, vera prituar mihtirist, ma unda, da, mithraro ertisit, kwao, jobio, swana irat, rod kwao, context, jo, moglet,
ესეთი არ არის ხო ჩვენო სხვანაირად შეიძლება ამერიკელმა გაიგოს და იმდენი ბოდიში მიხადა რომ ჯერ ვერ მიხვდი საერთოდ რას მეუბნები ის არის რომ ასქვი არის ჩვენი არა პირიქით ხო და აქ ეს გელაპარაკება ჩვენი უფროსი გონია გიდე თავი ხო მაპატი მე ქართული არ ვიცი ხო ხო ნახეთ ის გემი რო ჩამოვიდა ესეთი კონსტრუქცია გაქვთ წინადადების და უბრალოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მეტად აღქმადი იქნებოდა რასაც იტყოდი და აქცენტი კი არა გემი რო ჩამოვიდა ხაბავი როა გემთა ჩამოვიდა და აუცილებლად რა რა ის ოკუპანტები ვართ ჩვენი არ ახართ ისედაც ხო ხო ჩვენ ჩვენ ჩვენი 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 მოძმე რესპუბლიკა არ ახართო და ჩვენი შვილი არ ახართო რა ის ოკუპანტები ვართო мама ვართ თქვენიო კიდე იქ არიან უღმე სიმადლობა ნინო რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით და არ მოგწყინდება თქვენი მოსმენა არასდროს ნატალი რატომ ეს ევროპული ღირებულებები რა ძალიან კარგად აღნიშნა ევროპულ სიახლოვეზე ნინომ და აი არც ფიქრობდი ახლა საუბრის დროს და არც მახსოვს როდის ავირჩიე ევროპა იმიტომ ეს არის ჩვენი იდენტობა შინაგანი მდგომარეობა სოფხედველობრივი მზაობა ქართველი ზოგადად არის ევროპასთან სიახლოვე მაგრამ ის რაც თავს მოხვეულია ზუსტად არის ჩრდილოელი ზოპლის რომელიც რაღაცა გამყარებული ამ სტერეოტიპებით რომელიც თითქოს რელიგიური საერთო რელიგიით და ნატალი ესა თქვენ მორთავე დაიბადეთ უკვე როცა უკვე საბჭოთა კავშირი ინგრეოდან დაიგრა ხო არა არა ეგეთი ახალგაზრდა ხო მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ გაიზარდეთ მე 2 წლის ვიყავი 9 აპრილს ხო რო დაინგრა საბჭოთა კავშირი ასე ქვია მაინც ხო თვითონ შობლების განწყობა როგორია თქვენთან სანში მაგალითად საიდუმლო არა ხო ნუ შობლების განწყობა აბსოლუტურად იმ თავითვე იყო ევროპული და არც საინტერესოა და რატო თქვენთანაც ვიცი რომ ასეა სკოვში გასაერთნების რომანტიზმზე ყოფილიყო ჩემს ოჯახში შეზაუბარი ან ჯუდეს აქეთ ცხოვრობდნენ მე ვიცი შეიძლება მამიდან ყავს მოსკოვში ოჯახები ყავდი არასდროს მიუხედავად იმისა რომ ჩემმა მამიდაშვილმა დაამთავრა ლომონოსოვის უნივერსიტეტი და დღემდე იქ გასწავლის აბსოლუტურად ევროპული განწყობები აქვს საუბარში ნუ ალბათ ამას იკასე და მამა თუ ვერ აჟღერებს მაგრამ აბა ამ ხალხს რა ენატრება გეხვეწე ნა პოპულიცარსა ჩემთან რა დამატებით არა ეცით რა მე მოდით მე არა არ მიყვარს რადიკალიზმი იმიტომ რომ საერთოდ მგონია რომ არასწორია და მგონია რომ საუბარი ყველაზე სწორი ფორმა ფორმირების და კი კაცო ჩვენი მოქალაქეები არიან ვერავის ვერ დახოთ საუბრობა უმრობით ეს სიტყვა აბსოლუტურად არის ჩვენ გვერდნა იცხოვრონ რუსეთულ მემმაც ერთი ხრივას არის ინფორმაციული ამბავი ძალიან ძლიერი პროპაგანდა რომელსაც რა ვიცი მსოფლიოს ძალიან განვითარებული ქვეყნებიც საკმაოდ ისერებიან და ამ შემთხვევაში აგებენ კიდევაც რამდენიმე ქვეყანაში და უკრაინამ საოცრება მოახერხა მიმართულებით ჩემ ოჯახში და ჩემი არის გერმანისტი გერმანული ენის სპეციალისტია და ნუ ეს აბსოლუტურად კულტურულად მთელი ჩემი ცხოვრება გერმანელებთან ურთიერთობა ქონდა და მათ შორის საბჭოთა კავშირის პერიოდშიც დადიოდა გერმანიაში და შემდეგაც და პირველი ურთიერთობა როცა ქონდა წერილის უნივერსიტეტს ჰაიდელბერგის უნივერსიტეტთან იენას უნივერსიტეტთან ასე ვთქვათ ჩვენ გვესმოდა ეს ყველაფერი და ჩვენ ხელში გაიარა და კიდევ ერთხელ აბსოლუტური ნორმა იყო ეს ყველაფერი ა და რა შეიძლება ზუსტად იმან რომ კარგად ვიცნობთ ამ ქვეყანას მეორეს მხრივ არასდროს არ მქონია რუსეთის უძლეველობის განცდა არასდროს მაეს განცდა რო არსებობს რა თქმა უნდა დიდი ქვეყანაა ბევრი რესურსი აქვს უკრაინის ომმა დაგვანახა რომ სათვალისწინებელია აბსოლუტურად საერთოდ აღარა ქვეყანა რუსეთი ხო ნუ ან ყოველ შემთხვევაში ამის უგულებელ ყოფაც ალბათ დიდი სისულელე იქნება და ეს გასათვალისწინებელია მაგრამ არასდროს არ გქონია არავის ოჯახში იმის განცდა რომ ეს იყო უძლეველი დიადი რუსეთი მიუხედავად იმისა რომ ძალიან მიყვარს რუსული ლიტერატურა ძალიან ვაფასებ პატივსზე მოკითხულობ რუსულად ვკითხულობ დღემდე ამ ავტორებს მაგრამ აი ეს დამოკიდებულება როგორც რაღაცა საერთოდ არც ერთი ერის მიმართ არ გვაქვს ოჯახის წევრებს ასეთი დამოკიდებულება და მე მგონია რომ როვაკვირდები ესეთი რაღაცა ეს არის ყველაზე სწორი სწორად გამიგოთ რადიუსზე ბოდიში გაგაწყვეტინეთ მე გაგაწყვეტინეთ და მიდავს და ეს რაღაცა ირიბი შემოტანა იყო ნინოსთან საუბარში აი ლიტერატურის სიყვარულთან დაკავშირებით რუსულ კულტურასთან დაკავშირებით რაც ძალიან ხშირად არის რუსული პოლიტიკა
კრიტიკისტ მახსოვის მომხრეებს ლობირების მომხრეების რაღაცა არგუმენტი და ორი რუსეთის არსებობა ეს არის რაღაცა ყბადაღებული თემა მაგრამ პირდაპირ რუსეთის ნარატივი იჭაპა ზედანია თქვა ძალიან კარგი ფრაზა ამის საპასუხოდ და სულ მიყვარს ამის გამეორება რომ რუსეთს აქვს კარგი კულტურა მაგრამ მას უნდა იყოს ცივილიზაცია და ის ვერ გახდება მსოფლიო ცივილიზაცია და ერთიერისთვის ეს არის ძალიან კარგი კულტურა ძალიან კარგი ავტორები ყავს ყველა მიმართულებით მუსიკაში ხა თუმცა ის ზუსტად იმ პროგრესულ ნაწილსაც ებრძოდა ის რუსეთი რაზეც ჩვენ საუბრობთ თუ კი მართლა რუსეთზე ვლაპარაკობთ რა უკნა ჩაიკოვსკის ხო საერთოდ მათოვა მოთქრა ხო რეიგანს რეიგანმა რო გითხა ვინ არიანო დიდი რუსი მწერლები ხა რუსეთშიო და ახმატოვა მოთქრა მაშინ კონფერენცია იყო საბჭოთა კავშირის დროს ამერიკაში ხო კონფერენცია მწერლების წერტა რაღაც გაი სოფლიო კონგრესი და ახმატოვას უთხრა რომ ვინ არიანო ახმატოვა ანა ვინ არიან ეხლა ყველას დიდი რუსი მწერლებიო ხო რეიგანმა უთხრა თუ მელა პრეზიდენტი მეგონა რეიგანმა ხო თურმელებაცა ბუშმა ალბათ უფროსმა შეიძლება ეს მეორეოდეს პრეზიდენტმა უთხრა მაშინ რომ შეხვდა რუსელებს და მაშინ უთხრა რომ ბატონო პრეზიდენტო დიდი რუსი მწერლები რუსეთში არ ცხოვრობენ ზუსტად ხო მეტად ის პროცკი იყო რაღაცა იყო გაქცეული იყო სიყვალა რუსეთზე საუბარი გერმანიის ფაშისტურ გერმანიაზე როცა საუბრობთ ვისაუბროთ ჰესეს არსებობის არგუმენტით ჰესე და თომას მანი გაიქცა საერთოდ ფაშისტური გერმანიიდან და აი ამ პერსპექტივაზე როცა ვლაპარაკობთ პროგრესული ნაწილი ვინც არის ავტორიტარულ სახელმწიფოში არჩება და ძალადობრივ სახელმწიფოში არჩება ვერ ალა ბუგაჩოვა დაიჭა მოსკოვიდან სულიყო ეს ქალი ჩემთვის პროგრესი როგორც და ჩეხოვის ენით გააპრაო ძალიან ცუდი სიტყვა ეს ხა ჟარგონულად წამოცდენა მქონდა მაგრამ არ შეიძლება ეს არგუმენტად და ამის საპირწონე აქცია ბავშვობის ხოცვის საპირწონე და დღემდე ანკეთებს ეს შეგუა ლიახ ჯახერჯაკოვა კაცო იმხელა რუსეთის ეროვნული სიამაყე და ქალმა ყველაფერი დაგარგა ხო, ჩამოართვეს საცხო რუსეთის სახალხო გმირი. ყველაფერი დაგარგა. ბაღირსების გარდა რა თქმა უნდა და საყვის სიყვარული დაღერება სოფლიოში ვერა და ალაბუგაჩოვა გაიქცა. ალაბუგაჩოვა გაიქცა მოსკოვიდან. ხალხო, როცა პრეზიდენტები ლაპარაკობდნენ, რა ბედნიერია იმ პერიოდში მოღვაწეობთ ალაბუგაჩოვა რომ ღერის. ხო, მაშინ სოფლიოში ასე ამბობდნენ. ხო, და არ დაგამთავრები აზრი ამ ევროპულ რაღაცა ჩვენ იდენტობას ჩაგეჭერი. ევროპული იდენტობაზე დიახ, აი თუ რაიმე გადაგვარება გვაქვს, ჩვენ ალბათ ზუსტად გვაქვს ამ 70-იანი 60 წლის მანძილზე, როცა ეს საბჭოთა კავშირი ბატონობდა. ერთის მხრივ ეს ბოლშევიკური ექსპანსია, რომელიც იყო საქართველოში, რომელიც შემოვიდა, რაღაცა ძალიან ცირე პერიოდის მერე მიხვდნენ, რომ აუცილებლად საჭიროებდა ადამიანურ განადგურებასაც, ეს საჭირო იყო ამ ფენის პირდაპირი მნიშვნელობის მკვლელობა, პროგრესული აზროვნების განადგურება, რომ მიიღოთ ის შედეგები, იმიტომ რომ მხოლოდ ტერიტორიული ოკუპაცია არ იყო საკმარისი მათთვის, რომ ის შედეგები მიიღოთ, რაც დღესდღეობით გვაქვს და ჩვენ დღემდე ვებრძვით განსაბჭოების ღირებულების გატარება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებაში და ამაზე საუბარი, იმიტომ რომ თუ კი დღეს გერმანია არ ვიცი დაძლია ფაშიზმი და ამ ყველაფერს პირისპირ დაუდგა და პასუხი გასცა თავის წარსულს და ღირსება შეინარჩუნა გააკეთა იმიტომ რომ მოინანია ჩვენ ჯერ ეს არ გავიკეთებია ჩვენში ჯერ კიდევ ცოცხლობს საბჭოთა კავშირი თაობებში აი ეს განწყობებზე როცა ვლაპარაკობთ საზოგადოებაზე ნატალია რამალექნეს გერმანელებმა ეს ყველაფერი და გახდნენ რას ამერიკა რო არსებობდეს გერმანიები ერო ქვეყანა სოფლიოში ხო რამალექნეს არ არიდებენ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მემორიალებია საცხო ცოცხალია ვიღაცის ბაბუღაც ბაბუები ხო ყავს ხარ ბაბუები ცოცხალი შენ ბაბუა ცოცხალიღაც გოთავდი და ცოცხლოს რომელიც მეორე სოფლიოს მოესრო ხო ხო ასევე გერმანიაში ხო ყავს ვიღაცა ბაბუები ვისაც ფაშისტი ყავს და ბაბუა ხო ხო ყავს გერმანიაში ყავს ბაბუები ბიზაშვილის ბიძები ისინი მაგრამ რანაირად შეძგენ ქვეყანა უცე ხო კულტურული ცვლილებებს კულტურული მშობიარობისთვის რომ რაღაც ახალი ერა ახალი ეპოქა ახალი აზროვნება დაიწყოს და იმ აი ზუსტად აი ამიტომ ვახსენე 70 წლიანი ჩავარდნა ჩვენთვის ახლობელი არ არის ეს ზედაპირულობა ერთმანეთის ჩაშვება საქმისადმი და კანონის არცოდნა ან კანონზე დაუმორჩილებლობა არასახელმწიფოებრივი აზროვნება ეს ყველაფერი ილიასთანაც არის წერილებში კიდე უფრო ადრე პუბლიცისტიკაში თუ გადახედავ მე-19 საუკუნის
საუკუნის პრესა საერთოდ სწრაფვა იყო მაშინდელი ქუთაისელი თბილისელი ახალგაზრდების რომ ევროპაში ესწავლათ და ჩვეულებრივი მოვლენა იყო და იცოდნენ რომ ეს იყო კარგი ამისკენ ისწრაფოდნენ და ეს განათლება და ეს ცივილიზაცია ჩვენთან შემოდიოდა თუ რაღაც იგივე კატო მიქელაძეზე ვლაპარაკობთ ხშირად ხომ გვეამაყებია რომ ეს ქალი ქუთაისიდან იყო ფრანგული განათლებით იყო საერთოდ ხო ჟენევაში შეხვედრების მართვა ორგანიზაციებს ძალიან ბევრი ქალი და კაცი რომელიც იმ დროისათვის წარმატებული იყო ევროპული ცივილიზაციით ევროპული კულტურის პირმშო იყო და ამის გამავრცელებელი საზოგადოებაში და ეს არ იყო ქართული საზოგადოებისთვის უცხო უცხო გახდა შემდგომში როცა მთლიანად თაობა გაწყვიტეს პროგრესული თაობა და რაღაცა ახალი შიშზე დაფუძნებული ტოტალური სახელმწიფო გაშენდა და ამ შიშებს ამ დემონებს დღემდე ვებრძვით ეს არის მოსაცილებელი და არა ის რომ ევროპასთან დაახლოება გვჭირდება არა ევროპა არის ჩვენი იდენტობა არაფერთან არ გვჭირდება დაახლოება უბრალოდ გინდა რომ ვიქცეთ ახლა ადამიანები. უბრალოდ თავარია რომ არ შეგვეშინდეს. ნატალი თქვა ესეთი რაღაც ნინო რომ 70 წლიან იმას დააბრალა და ბრალდება ნატანგარ დააბრალოს მასია. ხო ყველა ვაბრალეთ. ესა იმ 70 წლიანში ბალტიისპირეთ ხო ძალიან მალე გადაიქცა ქვეყნებად. მეორე დღეს ხო გახდა ქვეყნები და 32-33 რამდენი წელი გავიდა 90-იან წლებიდან. რამდენი გავიდა? ცოტა მეტი. ხო, არც ისე ბევრი. ხო, მაგრამ ისინი ხო უცებ გახდა რაღაცა ისა. მოდი, ბანდაც მამარდაშვილს დავესასხები, მე ძალიან მიყვარს მამარდაშვილი და 33-34 წელი გავიდა უკვე. და ესეთ რაღაცას ამბობს, რომ ბალტიისპირეთსო აქვსო ჩვენზე უფრო ხანგრძლივი დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის ისტორია. ჩვენ ეს ისტორია ხო მაგრამ ის ხალხი ხო გადავშენდით რაღაცა ძველი თაობა გადმოშენდა ახალი ეს არის ძველი ტრადიცია ეგ არის როგორ თქვა აზროვნების ტრადიცია რომელიც ჩვენ ახლა გვიყალიბდება ანუ ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში 70 წლამდე კიდე საკმაოდ დიდი ხანი ვიყავით რუსეთის იმპერიის ქვეშ ჯამში 200-ზე მეტი იმ სამ წელს და იმას რომ ჩვენ თვითონ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები აბსოლუტურად დამოუკიდებელი ასე თქვა თამაში უნდა ვითამაშოთ ჩვენივე რესურსები უნდა გავზომოთ და ამ დიდ თამაში ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ ეს არ გვიკეთებია დიდი ხანი ამას ამბობს ზუსტად მამარდაშვილი თავის ნაშრომებში და ამას გავარჯიშება უნდა ამ კუნთსო გავარჯიშება უნდა იგივე საგარეო პოლიტიკის ზუსტად ასე შემდეგ და ერთადერთი მე ვფიქრობ რომ ყველაზე დიდი შემოფერხებელი გარემოება ამისი არის რომ ჩვენ შიგნით არის ძალიან დიდი პოლარიზაცია და ეს არის დასაძლევი. ხანდახან როგორც კი გავალ ქვეყნიდან სულ ეს განცდამაქვს რომ იმდენად პატარა ქვეყანა ვართ, პატარა ერი ვართ. რომ ამ მასშტაბსაც ვერ ვაცნობიერებთ. დიდი ამბიციების ხალხი ვართ, სწრაფი განვითარება გვინდა, რაც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა კარგია და მე მგონი ამის წყალობით ვართ აქამდე რაც ვართ და გაგვიკეთებია და კიდე ბევრ ამას გავაკეთებთ, მაგრამ იგივე ეს რაც სახსენე ხო, განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები, მე არ მომწონს რომ ვიღაცებს რაღაც იარლიყები ეკერებათ, რაღაც რაცხავთ. უნდა ველაპარაკოთ ყველას აბსოლუტურად და ეს საუბარი ჩვენ შორის ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს არ აქვს მტკიცებას, უბრალოდ ვამბობთ იმას. ხო, მაგრამ მაინც უსმენს ვიღაც და ძალიან კარგია. მნიშვნელოვანია თქვენი აზრი. ესაც განსხვავებული აზრი, მაგრამ ნამდვილად საინტერესო კუსია შედგება, იმიტომ რომ მეც სიამოვნებით დავჯდებოდი ვინმესთან და აი ესე კი არ ვიჩხუბოთ, ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ რასაც ვამბობთ, მე რასაც ვამბობ, მე რაც მიკეთებია იმას, მე რისიც მჯერა იმას ვამბობ. სამი წელი დაახლოებით მუშაობდი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ქვეყნებში ადგილობრივი დემოკრატიის განვითარებაზე და ევროინტეგრაციის ხელშეწყობაზე. რომელიც გულისხმობდა უკრაინაში, საქართველოში, მოლდოვაში, სომხეთში, აზერბაიჯანში და ბელორუსში ამ საქმიანობის განხორციელებას და არასდროს არ მიკეთებია ის რის არ მჯეროდა. მართლა მჯერა რომ ასე კარგია ამ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა გზას მე ვერ ხედავ, ანუ სხვა არჩევანი არ არსებობს. ერთადერთი პროგრესი, რასაც ხედავ შენზე უკეთესად ვინც ცხოვრობს, ვინც შეძლო რომ სისტემა დაელაგებია, ვინც შეძლო რომ მისი მოქალაქეებს ჰქონდეს ღირსეული სივერე, განათლება კარგი, ჯანდაცვა კარგი, სოციალური მდგომარეობა კარგი, ეს არის დასავლეთი და ხო, ანუ აღმოსავლეთში სხვა, ანუ სხვაგან ასეთ განვითარებას ვერ ხედავ, იმღირებულებებს ვერ ხედავ, ამიტომ გინდა რომ ამის ნაწილი გახდე. პრაგმატულად გინდა რომ ამის ნაწილი გახდე. ხო არ არის რაღაც მარტო ემოციური კავშირის გამოძახილი. ემოციურად ისედაც ევროპელები ვართ. ეხა გერმანელებს შევხვდი ზუსტად რამდენიმე დღის წინ, ერთ-ერთი უნივერსიტეტის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსული და მეკითხებოდნენ რომ ანუ თქვენ რას დაასახელებთ თქვენი იდენტობის ყველაზე ძლიერ
მახასიათებლება თუ რა გაოცებულები ვართ, იმიტომ რომ როგორც ხვდები ამას არ ელოდებიან, როცა ჩამოდიან, რასაც ნახულობენ და ძალიან ბევრი ადამიანი არ გვიცნობს ჯერ კიდე მათ შორის ევროპაშიც და ბევრი გვაქვს კიდე გასაკეთებელი და ნინო ხარატიშვილზე მკითხეს ესეთ შეპარვით, რომ იცით თუ ესეთი მწერალიო და მეთქი როგორ არ ვიცით, მთელი საქართველო ვამაყობთ და ნინო იმდენი რამე გააკეთავ ამ წიგნითო, რომ ბევრად მეტი გავიგეთ თქვენ შესახებო საერთოდ ვიდრე რომელიმე საინფორმაციო საშუალებითო და ძალიან ბევრი გერმანელი მარტო იმიტომ ჩამოვიდა საქართველოშიო, რომ ნინოს წიგნი წაიკითხა. და იმას ვეუბნები, რომ ჩემთვის საქართველო მართლა გზაგასაყარზეა, გვაქვს ეს აზიური გავლენა, მაგრამ უმეტესად აბსოლუტურად ევროპული ცივილიზაციის ნაწილი ვართ. და ეს არის ძალიან საინტერესო ფენომენი, ხო? ენა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მა იდენტიფიცირებელი საშუალება გვაქვს და რაღაც იდენტობის ნაწილი გვაქვს. ვინახავთ ამას, მე მგონი ყველაზე ეხლა გვიდგას ის პერიოდი, როცა ყველაზე ეროვნულები ვართ. იმ თვალსა ბოლო პერიოდს გულისხმობ, ქართულად საუბრობთ, თუ ვინმე ქართულად არ წერს, გვეხამუშება ეხა მაგალითად რომ ნახულობ 10 წლის წინანდელ პოსტებს ჩემს სლაიდებს. მე თვითონაც ისეთ ხო, რატო მაკეთებ? კი, ჰიმნის სიყვარულები სწავლეთ დროშის ინსტიტუციის რაღაც. ამიტომ მე არ მგონია რომ დიდი დროა გასული გამში. ქართველობას კარგი გულ რუსების დროს. და თლათავიდან დაწყებული სარწმუნოებით ქართულად გალობა შეიძლებოდა. ფრესკები გადაგვიღებს. გადაგვიღებს იგივე სარწმუნოების სახელით. ქართულად ეხა ნიკაწული გიწმენდეს ესრებოდი გუშინ და ისაო რა ქვია კოტე მარჯანიშვილს და იმგესო აუგზალესო რომ ქართულად აიგრძალა თავშეხრის ადგილებზე სამკაცე მეტი სადაც იქნებოდაო ქართულად აპარაკი არ შეიძლებოდაო ხო ესე და მე მოუფიქრებიათ თეატრში ქუთაისის თეატრში რომ ისა რა ქვია ესე იგი დაჯინეს ერთი მსახიობი პიესას ის კითხულობდა ქართულად, ესე თამაშობდნენ, ახმოვანებდა ყველა ბუნჯურად. ხო, რომ ისა, რომ სპექტაკლებს აიგზალა ქართულად და მიდიოდა ქართულად, ოღონ ერთი კითხულობს, ანუ სამი არ არის, ანუ რაც არის, ოთხი დაგვრილობა. და ჩვენ ეს ბუნჯურად თამაშობენ და რაღაცა ფორმა, ახლა ხო, ნუ საიდან მოვდივართ, რომ რუსები გვიგზალავდნენ ქუთაისში, თეატრში ქართულად ლაპარაკს ხალხო. და რეებზე მელაპარაკები საერთოდ რა იმაზე, რას ქართულობის წარმევაზე გეხვეწები. დაღებილი იყო და ეკლესიებში და მონასტრებში რა. და კი ბატონო, რომ იყვი რომ რაღაცა ხა იყო და მასე რაღაცა იმანაცა, იმანაცა ჩვენ ვცხერით მე-12 საუკუნეში ვიცხას ჭიშკარი ჩამოუგლიჯეთ განჯაში, ვიცხას რაღაცა კაი, მაგრამ 21 საუკუნეში გადაგიღება ბედიის მონასტერი რუსეთმა თეატრად. ანუ მართლმადიდებელი ფრესკა მიდგა და საღებავით გადაღება ოფიციალურად. იმიტომ რომ ასეთი იყო იდენტო. ხო, რომელიც იყო მისი ხატიცა ეს და რა იმაზე მელაპარაკები ხო 21 საუკუნეში რასაც აკეთებს უკრაინაში რას თუ ვინმე შეუძლია თქვას რომ მონათესავე ერია რუსეთის უკრაინელებს. ხო, აი რას უგეთებს უკრაინას? ენითაც, სარწმუნოებითაც. საერთოდ თანაკლებს. გონის სამშობლოთაც, იმიტომ კიევის რუსი არსებობდა ჯერ და მერე დაარსდა რუსეთი. ეს საცნობილი ამბავია. ხო, წინაპარსაც უკრაინის ომი ვახსენეთ, მაგრამ არ უნდა მომეწვიეთ ერთად, ძალიან სისულელე მაგ გაკეთებული თავშივე მივხვდი, ხო ვიცოდი ორივე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხა მე გინდა კომპლიმენტად მიიღეთ, გინდა ის ეს სუბსიდანაც გაგიგონიათ ალბათ თქვენ თავზე, თქვენაირი რესპონდენტები განათლებით წარსული, ცოტა ბევრია ორი, ბევრი აღგანაცების ძალიან ცოტა დროა, რამდენად სასარგებლო უნდა მომეწვიეთ, მე არ მეყობ, დამთავრდა განაცება პრაქტიკულად, ახლა ორი წუთით მინდა უკრაინის კითხვა, მართლა დამთავრდა, 9:00 საათი გავიდა და კითხვა არ დამისვია თავში თქვი და ერთმანეთს ვართმევთ სიტყვებს და ძალიან ძნელია ნამდვილად ორი ნიჭიერი ქალის მოწვევა ერთად ეს არ უნდა მექნა. ეს ჩემი გამოცდილებაც იქნება ჟურნალისტური უკრაინის ომზე თქვათ დამდამოკიდებულებაზე. უკრაინის ომმა მე მგონი საერთოდ ყველა შეგცვალა. ჯერ იყო დაუშვებლის დასაშვებობა და შემდეგ იყო უკრაინის აბსოლუტურ ძალის დემონსტრირება, აი ხას გავუსვამ, როგორ შეიძლება იყო პატრიოტი, ძლიერი, ებრძოლო მტერს და არ გეშინოთ. თემს დაგვანახა რომ მე მაგათაც ნინომ კითხა რომ არ ზარკულია უძლებლობის მითიო მე მქონდა მე მეგონა გადაგვივლის ალბათ ხო ასეთი ორგანიზებულობა მაგრამ ეს მაგას ვერ ქაჩავს ჩვენ გვეყოფა ალბათ მაგრამ ყოველ შემთხვევაში სხვა რაღაცა ხდება უფრო დიდი რაღაცა ხდება ვიდრე მარტო ეს განცდა ეხა რამდენიმე ბომბი რომელიც საქართველოს ხელა ქვეყანას ეყოფა ალბათ ყველა ქვეყანას აქვს ჩვენ ირგვლივ რო გაიხედო დიდ ქვეყნებს გულისხმობ ხო
Podișii nadale, mă gândesc că ați văzut ce am tuis Ucraina și ucrainii somi imdenat, pentru că eu ne-am uitat, dar rogor să tui să acum au pe ursta acti urat mușob, de am cornep, și da, Ucraina și Ucraina, pactul minimum tu ești iertă. Dacă însă cu trebuie, dacă mă s-au luat Ucraina și ofisi când ai cahsneli, da, Dniproși, Romel, Matșoris, Kutai, stați mobile, bulicala, chiar dacă ești alien, acti uri urtiertova, când merii danat Ucraina, schuti, halaki, cu stați mobile, bulida. Схвана ири сиахлое конда ам да гоакс украинелებთან ეს რო დაიწყო გულწრფელად ვიტყვი იმ ორი კვირა საერთოდ არ მიძინია იმდენად ჯერთი ვერ წარმომედგინა თუ ასეთ სრულ მასშტაბიან ომს შევესწრებოდით კიდე 21 საუკუნეში სიყო მართლა შემზარა ვერ წარმომედგინა თანამედროვე თუ არ გაჩერდებოდა რაღაცა მომენტში და ნუ რასაც ხედავთ ეს არის წარმოუდგენელი და ბევრს ვიცნობ ბევრი მეგობარი მყავს და იმათგან რაც მესმის და რაც ვიცი და რაც ხედავ და ეხა ამერიკაში მივდივარ და იქაც რამდენიმე უკრაინელი ძალიან საინტერესო ადამიანი მოდის და ანუ რასაც ყვებიან და იმათი ცხოვრება აბსოლუტურად სხვა რეალობაში ცხოვრობენ და მქონია ეს დანაშაულის განცდა რომ ისე ცხოვრობენ დღეს როგორც არ უნდა ცხოვრობდეს დღეს არავინ 21 საუკუნეში არ უნდა გეშინოდეს რომ დაიბომბები არ უნდა გეშინოდეს რომ შულს მოგიკლავს რაღაც ტყვია ჭურვი მოკტაცებენ შულს და საკონცენტრაციო ბანაკში წაიყვანენ სახლი აღარ გექნება და ასე შემდეგ და დიდი იმედი მაქვს ერთადერთი რისიც იმედი მაქვს რომ ეს მსხვერპლი რასაც ეს ქვეყანა იღებს განუზომლად დიდი მსხვერპლი არ შეიძლება და უკვალოდ არ უნდა ჩაიაროს შედეგის გარეშე ნამდვილად აი მეც მაგის პირველი შედეგი რაც არის რუსეთის ლუსტრაცია ნამდვილად მაგრამ მარტო ლუსტრაცია არ მოიგოს უნდა მოიგოს მეგობრებო ძალიან გადაცდა საერთოდ რომ ნუ იშვიათად რომ პირიქით სულ აკონტროლებთ რომ მაგრამ კიდე ერთხელ პრაქტიკ ticulat vertserti ver gasaubret dges asia rosa kaires moden ikaws ise nakhavresati zhan bevria radiosis ari 6 წამი 8 წამიც კი არის უკვე ამბავი. იცით ახლა ხო თანამედროვე ტექნოლოგიებში და ახლა ნახევარსაათი ყოველთვის დიდი დროა ასე მგონია, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ასე არ აღმოჩნდა. მე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ სამცხოვრებელს შეჭვიდეთ საუბარი. ნამდვილად ბევრი მქონდა სასაუბრო და ნამდვილად იმენ თემაზე უნდა გვესაუბრა, მაგრამ შევეცდები სხვადასხვა დროს ცალცალკე დაგიძახოთ ამ გადაცემებში. მართლა ძალიან საინტერესო იყავით, კიდე კომპლიმენტად მიიღეთ კიდე ისე და ამას არ მალაპარაკებს სუბიექტივი, იმიტომ რომ ხედავთ არამარტო კარგად საუბრობთ, არამარტო სწორად საუბრობთ, კარგადაც საუბრობთ და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. რადიოსენელებს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმრები გაახლდათ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადამიანური კაპიტალის განვითარების მენეჯერი ნინო თვალთვაძე, ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრისა და ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის დირექტორი ნატალი პატარიძე. ეს იყო გადაცემა ვილიკლიკოთ ევროპაზე დათოლი გლიგაძესთან, რომელსაც მე დათოლი გლიგაძე უძღვებოდი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიოზველი ქალაქის ერთობლივი პროექტი გახლავთ და ამ ფორმატით მე ზუსტად ერთი თვით გემშვიდობებით. დიდი მადლობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ რადიო გადაცემათა ციკლს ვილიკლიკოთ ევროპაზე. ევროკავშირი მითი თუ რეალობა? რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობა? საზოგადოების შეხედულებები ევროკავშირის შესახებ. უქმნის თუ არა საფრთხეს ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა ქართულ კულტურასა და ტრადიციულ ფასეულობებს. არის თუ არა ის მომავლისთვის ჩადებული ინვესტიცია. თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და თავსატეხი. რუსული პროპაგანდა და მისგან მომდინარე საფრთხეებთან ბრძოლა. ეს და სხვა თემები გადაცემაში ვილიკლიკოთ ევროპაზე. დათო ლიკლიკაძესთან ერთად. ყოველთვის მეორე ოთხ შაბათს ტალღაზე FM 107.9 18 საათიდან. რადიო გადაცემები ემსახურება იმ არასწორი მითების გაქარწყლებას, რაც ევროკავშირის და კერძოდ ევროპული ღირებულებების შესახებ ხშირად ვრცელდება. ვილიკლიკოთ ევროპაზე.